უნდა შეცდომები ფოთთან მატჩის დროს, მაგრამ მაინც მოუგეთ 1-0 და არ დაგვაუწყდეს, რომ ორი მატჩის ჯამში წყდება გამარჯვებულის ბედი და მეორე თამაშიც ძალიან მნიშვნელოვანია და რთული თამაში გველოდება. მებრძოლი გუნდია ფოთი და სახში მით უმეტეს უფრო კარგად თამაშობ. ძალიან ცუდია, რომ ლიბორს შეემთხვა თამაშის დასაწყისში ტრავმა, მაგრამ ყვაოს შემცვლელი ბეგაშვილი. რაც შეეხება ზუგდიდს, ზუგდიდის მებრძოლი გუნდია და ყოველთვის რთულია მათთან თამაში, მაგრამ ჩვენ ყველანაირად კონცენტრაცია უნდა მოვახდინოთ და 100% უნდა დავიხარჯოთ და მივახცევთ წარმატებას.